მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. მერიას არაფერი უყვარს. რა პასუხს გაქვს მერია და მერე ჩამოყალიბდა დანარჩენი. სტანაც მუშაობდით. იმათ წარმოადგენლებს უნდა ჩაეტარებინათ იმ ფირმებს ტენდერი, უნდა ეთქვა ჩვენთვის ამ ამ სტანდარტის მანქანა უნდა იყოს, ჩვენ ვიყიდით ამ სტანდარტს და ქალაქს მოემსახურებოდა კარგი მანქნები. და რა ეს ნაგავი რომელშიც წყალი რო ჩამოდის, წვიმა რო წვიმს, შიგნით წყალი ჩამოდის. რემონტი აბსოლუტურად უარყის მაგნე. მერიას რა შეუძლია რო გა? რა შეუძლია მერიას? მერიას ის შეუძლია თავის ინტერესებში ისევ დატოვოს მანქანა და ჩვენ ისევ გვამუშაოს როგორც მონები. არაფერი ინტერესები არა მერის. სანამ ეს კანცელარიას კი კრისები იქნებიან, ესე იქნებოს. ჩვენი მოთხოვნა არის შეხვდეთ ინდივიდუალს, როგორც რეალურად გაწყვეტს მიღა პირს, ვერც ჯოხაძე და ვერც გარაჟის დირექტორი ვერ გაწყვეტს იმას, რასაც ხვედან გლობელები რეალურად და ხელმომწერები საშეკოლებისა. ის გამოს დღეს სკოლები არიან. ის გარაჟში დავაკეთე. არანორმალურ მდგომარეობაში ძალიან მაღალი გასახსნელი სასტენები და ოჯახს ვერ აღჩენენ, ხოლო თითოეული ჩვენგანი აჩვენებს გზავნილს, აწყოს ბანკარი. ვარ დაზარალებული, არა ბატონო გაბიჩი, არამედ მაღალი ტარიფი. ცხოვრების დონე წელიწად ნახევარში მაქსიმუმ ქალაქში თვითონ შეიძლება. ბიჭო, ბაზარი თვითონ დევნიდა იმას რა ქვია. მე იმას გეუბნები. მანქანებს და მოდიოდა ახალი მანქანებიდან, ბაქში შევიდა, იმას დავფარავ. შეიძლება ეკნებო, ეცოდინებოდა რომ შენი სამუშაო და ფაქტი ინტერესი, ხუთი ოქრა თუ რაღაცა.